ბავშვი დაბრუნდება სკოლიდან რა. მამაო. ქართულში მივიღეო ორიანიო რა. ჩამოწვევს ეს გაზეთი რა ეს მამა გაზეთიანი მამები რო არიან ხო გაზეთით სათვალები რო ჩამოიწიეს. ხო, რა ქენიო? ორიანი მივიღეო ქართულში. ქართულში ორიანი როგორ მიიღეო შენი დედა ქენიო. ბებია შენ ქართულის მასწავლებელი არ იყო, რანე ერთ მიიღე ორიანიო და რაღაცა მივიღეო მასწავლებელმა დაფაზო დაწერაო ორი ქალი ზის სკვერში და ეწევა სიგარეტსო და ესო დამარცვლეთო და მაგას რა დამარცვლო ბოზები არიან ორივენიო და ბიჭო მეც ეგ ვთქვიო და ორიანი დამიწერაო რა. იცი? მეორე დღე არის, იცი? არა, არა. მეორე დღე არის მოდის მამაო, ისო რა ქვიაო, მათემატიკაში მივიღე მამა ორიანი. მათემატიკაში ორიანი როგორ ნარგიზა და ცოლს დაუძახებ შენი ბავშვმა ორიანი მიიღო მათემატიკაში რანე ერთ მიიღე ორიანი, რანე ერთ მიიღე ორიანიო. მასწავლებელმა მითხრაო სამს მიმატოთ ორი რამდენი არისო და მერე არ იცოდი, ვიცოდიო ხუთიო უთხარიო, ხუთიო უთხარ, მაგრამ მერე მითხრა ორს მიმატოთ სამი რამდენი არისო. მათემატიკა გავიარე და ორს მე და ეგ ერთი არისო კაცო ორიანი რაღაცა რაზე დაგიწერაო და მეც ეგ უთხარიო ერთი არისო მასწავლებელო და ორიანი დამიწერაო. მერე მესამე დღეს მოდის და ფიზკულტურაში მივიღეო ორიანიო, მამაო. ფიზკულტურაში როგორ მიიღე? ფიზკულტურაში რანაირად მიიღე ორიანი? ფიზკულტურაში როგორ? ბიჭო მასწავლებელმა მითხრაო ეხა მარჯვენა ფეხი, მერე მარჯვენა ფეხი არ იცი რომელი. ბიჭო კი ვიციო, ავწიო ეს მარჯვენაო, მაგრამ მერე მითხრა მარცხენაც აწვევ. მოიცა რა ჩემ უნდა დამდგარიყავიო და მეც ეგ უთხრა რა ჩემ დავდგეო და დამიწერა ორიანიო და კაროჩე მეოთხე დღე მოდის და მამა სკოლიდან გამაგდესო. სკოლიდან როგორ გაგაგდეს შენი დედა სკოლიდან რანაირად გაგაგდესო. სკოლიდან რანაირად გაგაგდესო. ნარგიზა მოდი და არ მიწერა და სკოლიდან როგორ ბიჭო დირექტორთან დამიბარესო ამ ამბების გამო რა და მივედი შევედი დირექტორი და დგანანო ეს ფიზკულტურის მასწავლებელიო, ეს ისტორიის მასწავლებელიო, ქართულის მასწავლებელიო და მათემატიკის მასწავლებელი. მოიცაო კაცო, ისტორიის მასწავლებელი რა ჩემი უნდოდაო და მეც ეგ ვიკითხე.